Meris, ყველა სამსახური გუშინდელ სტიქიას მომზადებული შეხვდა. Თვითმმართველობა საგანგებო რეჟიმში მუშაობდა. Შექმნილი იყო საგანგებო შტაბი, რომელსაც ქალაქის მერი ხელმძღვანელობდა. Განსაკუთრებულ რეჟიმში მუშაობდნენ ქალაქის ინფრასტრუქტურისა და სამაშველო სამსახურის თანამშრომლები. Სამაშველო სამსახურის უფროსის თენგის ხაზალიას განცხადებით ქალაქს განსაკუთრებული ზიანი არ მიყენებია. Დაფიქსირდა მხოლოდ ერთი შეტყობინება. Გუშინ დაახლოებით 19 საათსა დაწუძე შემოვიდა 112-დან შეტყობინება, რომ რეიდზენ დგარი გემიდან ითხოვდნენ შველას, ანუ მცირეწლოვანი ბავშვისთვის გამოელიათ საჭმელი, გემი ვერ შემოდიოდა ძლიერი ღელვის გამო ნავსადგურში. ჩვენს მიერ ოპერატიულად მოძიებული იქნა მომსახურე ფირმა, წარმომადგენლობა. Მოეძიე საჭმელი და საზღვაო დეპარტამენტის სანაპირო დაცვის სამსახურის კატარით მიწოდებული იქნა ბავშვის საჭმელი გემზე. Მერის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსის განცხადებით, სამსახურს მუდმივი კონტაქტი ჰქონდა ქალაქის ოთხივე უბნის რწმუნებულთან. კუნძულის უბნის მცხოვრებლებმა ამავე უბნის მუნიციპალიტეტს დახმარებისთვის მიმართეს. Კერძოდ შეტყობინება დანელიას აღმაშენებლისა და ლიეპაიას ქუჩებიდან დაფიქსირდა. შეტყობინება ნაბადის უბანშიც იყო. ასევე მქონდა აქტიური კავშირი მას მედიის წარმომადგენლებთან. Მინდა გითხრათ, რომ დღეის მდგომარეობით არცეთ უბანში, მუნიციპალურ უბანში არ და განხორციელებულა და განცხადებით არ მომართავს არცეთ მოქალაქეს რაიმე ზარალის შესახებ და მინდა გითხრათ, რომ არსებული მდგომარეობა, ესე ვთქვათ, სერიოზული ზარალი არ მიუყენებია ამ მდგომარეობას ქალაქისთვის. საკრებულოს განკარგულებით არსებობს ბუნებრივი და ტექნოგენური ხასიათის საგანგებო სიტუაციების რეაგირების გეგმა, რომლის თანახმადაც სტიქიის დროს იქმნება სპეციალური კომისია, რომელიც სტიქიით მიყენებულ ზარალს ითვლის. Თანხები მერის სარეზერვო ფონდიდან გამოიყოფა, თუმცა ქალაქის საფინანსო სამსახურის უფროსის სულხან თოლორდავას ინფორმაციით გამოყოფილი 100,000 ლარი არ დახარჯულა, რადგან დაზარალებულ მოქალაქეებს თვითმმართველობისთვის არ მიუმართავთ. ფოთში არც ერთი შემთხვევა სერიოზული კატასტროფის ან გრევის ან რამე ქარის მიერ დაზიანებული ან წვიმის მიერ დაზიანებული ჯერჯერობით არ დაფიქსირებულა. მერიაში ასეთი წერილი მომართვა. ასეთი შემთხვევის დაფიქსირების შემთხვევაში ჩვენ განვახორციელებდით შესაბამისად კომისიური წესით აღნიშნული თანხები, შესწავლას აღნიშნული პრობლემის და შემდგომ თანხები გამოიყოფოდა ადგილობრივი ბიუჯეტის სარეზერვო ფონდიდან. Ფოთში დღის პირველ ნახევარში წვიმდა, თუმცა დღის მეორე ნახევარში გამოიდარა.